მოგესალმებით, მეგობრებო, ეს არის ყველაზე მხიარული, აზარტული, საინტერესო და დაძაბული თამაში ლიფტი. მე თაკო ვარ და მოვასწარი წესების ახსნა. მე-16-დან მე-3 სართულამდე. ნახოთ შეძლებენ თუ არა ჩვენი მონაწილეები დავალებების შესრულებას. გამარჯობა, მე ვარ თოკო, ლიფტების რისხვა. ძირითადად სატვირთო ლიფტები დავდივარ ხოლმე, მაგრამ ეხლა ესე მომწია. თორნიკე, შემდეგი დავალება შევარჩიეთ სპეციალურად შენთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ დავალებას ძალიან წარმატებულად და მარტივად გაართმევ თავს. ერთი სიტყვით, ეს ორი ნაყინი შენ და მე-16 სართულამდე უნდა მოასწრო ორივეს ბოლომდე შეჭმა. ორი ნაყინი ეხა, მე-3 სართულამდე კი შევჭამ, მაგრამ დანარჩენი 13 სართული მშიერი უნდა ვიყო? სახეზე გეტყობა, რომ არ ნერვიულობ. წარმატებები. სხვათა შორის ერთი დუბლი სპეციალურად გავაფუჭე და ერთი ნაყინით მეტი ვჭამე. სად არის შემდეგი მონაწილე? გამოუშვით. ცოტა დარჩა, მაგრამ მე მაინც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან თავისუფლად გაართმევს თავს დავალებას. ხო, თორნიკე, აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავ, მაგრამ მაინც უნდა მოგილოცო. შეგიძლია ლაპარაკი? გაღებირი გვანახე. ნაყინი კი მიყვარს, მაგრამ სწრაფად რო ვჭამე, ცოტათი ტვინი გამეყინა. გადმოგეცემა შენ 4 კინოთეატრის ბილეთი. წარმატებებს გისურვებ და აუცილებლად შემდეგშიც მიიღე მონაწილეობა. კიდე ხო, გვაქვს ხემოთ და შეგვიძლია გადმოგცე. წარმატებები, ნახვამდის. მაგარი თამაშია ლიფტი რა, ნაყინი მაჭამეს, ბილეთებიც მომცეს. ისე უგაცრავად ამ ბილეთებს პოპკორნი მოყვება?